უფრო ამაღლდეს ჰეპატიტები შესაძლოა ჩვენ გავიწყოთ 2015 წელს ცე ჰეპატიტის სამსახურზე და ხელისუფლების ორუნდეს ესე აქტიურ საქმეს ხორციელებს და გავბედავდა ვიქრე ამას რომ რამაში განსაკუთრებულად დიდია დიდი მადლობა მე გადაგიყვანო ყველას არამხოლოდ მომიძახებს და დაიწყოთ ამ ჰეპატიტთან ბრძოლა მაგალი იყო მოტივაცია ყველა ჩართული ხარჯების გაწევა რა ისა შეეძლო ამდენად ეს და უკვე ოჯახის ექიმის დონეზე ცე ჰეპატიტის იდენ 4%-დან ცე ჰეპატიტის გავრცელებული ჩართვა ამ პროცესში არის რეალურად კრიტიკული თუმცა ამ წლების განმავლობაში კაპეტატასი ადამიანი რომელიც მოსაც ყველა ეტაპზე და შეიძლება ვქვა რომ ამბულად ძალის ხმა ესეთი ხარია ეს არის მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ქონდა შესაძლებლობა საქართველოს ერთ-ერთ უმშვენიერეს რეგიონში სამცხეში შევკრებილიყავით გვესაუბრა იმ მიღწევებზე რომელიც საქართველოს აქვს და მართლაც შესანიშნავი არაჩვეულებრივი რეზულტატები აქვს საქართველოს ამას განაპირობებს რა თქმა უნდა ერთის მხრივ ხელისუფლების მტკიცენება რომ საქართველოსში რეალურად ნაბიჯები გადაიდგა სამმართველობით და მეორეს მხრივ პროფესიონალთა ის დიდი კოჰორტა რომელსაც რეალურად შესწევს ძალიან სერიოზული ამოცანების გადაჭრა და მათ შორის რა თქმა უნდა უპირველესად უნდა დავასახელო ბატონი თენგიზ ცერცვაძის ინიციატივა ამმართველობით და მისი ნამუშევარი ღვაწლი, რომელიც ძალიან სერიოზული რეზულტატების მომტანი აღმოჩნდა ჩვენი ქვეყნისთვის. და გვაქვს რა თქმა უნდა სასაუბრო და სამომავლო გეგმები ამ მიმართულებით, ეს უკავშირდება რა თქმა უნდა ცე ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ბოლომდე მიყვანას, საბოლოო რეზულტატების მისაღებად და რა თქმა უნდა ეს უკავშირდება ბ ჰეპატიტის ახლაწამოწყებული პროგრამის წარმატებით განხორციელებას. კონტა შეხვედრა ახალციხეში სამცხე ჯავახეთის ოჯახის ექიმებთან, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრების თანამშრომლებთან ბატონ მერთან და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული იმ პროფესიონალის მონაწილეობა ამ პროცესში, ვინც ყოველდღიურ კონტაქტშია პაციენტთან. მნიშვნელოვანია ის, რომ სკრინინგის პროგრამები, რომელიც მუშაობს, ასევე მკურნალობის შესაძლებლობა, მედიკამენტები, რასაც ქვეყანა უზრუნველყოფს, სრულად გამოიყენოს პაციენტმა და მივიღოთ ის შედეგი, რაც ქვეყანას მიყვანს სრულ ელიმინაციასთან. მნიშვნელოვანია მინისტრის უშუალო ურთიერთობა ექიმებთან, რაიონის მუნიციპალიტეტის ექიმებთან და კიდევ ერთხელ მოუწოდებ მეც ასევე ჩვენს მოქალაქეებს, მოსახლეობას, რომ უფრო მეტად იყვნენ ჩართულები სკრინინგში ცე ჰეპატიტის და საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მაქსიმალური ჩართულობა მკურნალობაში. ძირითადი მოქმედი რგოლი მაინც ჩვენზე ექიმებზეა. მე პირადად მათ დადებითი შეფასება მაქვს ამ პროგრამასთან დაკავშირებით, სადაც მუშაობ იმ სოფელში ჯერჯერობით არ მქონია რანაირი პრობლემა მოსახლეობასთან. მე თვითონ ვუკავშირდები პაციენტებს, მე თვითონ ვიბარე პაციენტებს ამ სკრინინგის პროგრამაზე. ყველა პაციენტს თავად ვუხსნი თუ რისთვის კეთდება ეს პროგრამა, იმიტომ რომ სიმპტომების არარსებობა არ ნიშნავს დაავადების არარსებობას და ვუხსნი თავად თუ როგორი გართულებები შეიძლება იყოს იმ შემთხვევაშიც კი, თუ პირველ ეტაპზე პაციენტს არ აქვს არანაირი სიმპტომატიკა.